Тбилисиса და ბათუმის აეროპორტებში პირველადი სასწრაფო დახმარების პუნქტი გაიხსნა. ჯორჯიას ინფორმაციით, დავით დატიშვილის სამედიცინო ცენტრის პირველადი სასწრაფო დახმარების პუნქტი უკვე ფუნქციონირებს და აეროპორტის სტუმრებს, მგზავრებსა და თანამშრომლებს 24 საათის განმავლობაში ემსახურება. Самедицино момсахвореба ითვალისწინებს პირველადი და გადაუდებელი სამედიცინო დახმარების უზრუნველყოფას მგზავრებისთვის, როგორც თვითმფრინავში, ასევე აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე. Მგზავრთა კონსულტირება თვითმფრინავზე დაშვების სამედიცინო უკუჩვენებებზე და სხვა.